ნანა ჯორჯაძე ახალ ფილმს იღებს. პეპლების იძულებითი მიგრაცია ეკრანებზე სავარაუდოდ მომავალ წელს გამოვა. ეს იქნება სრულმეტრაჟიანი ფილმი. ერთი თაობის მიერ გადარჩენის გზების ძიებაზე. ფილმში ერთ წელიწადში მომხდარი მოვლენებია აღწერილი. ფილმი გაგვაცნობს სხვადასხვა სფეროში მოღვაწე წარმატებულ ქართველებს, რომელთა ნაწილიც, როგორც რეჟისორი ამბობს, ხშირად ყურადღების მიღმა რჩება. პანდემიის მიუხედავად შემოქმედებითი ჯგუფი ფილმზე მუშაობას არ წყვეტს. აი ესეც კარგად გავაკეთე. კაპ ფილმი ბევრი პერსონაჟით, ხასიათითა და ხაზით. თავად ასიახწერს და არ გვიკონკრეტებს, რაზე იღებს ფილმს. თუმცა გვპირდება, რომ დასრულებულ ნამუშევარში ადამიანები საერთო ხაზებს აუცილებლად იპოვნიან. ამჯერად საუბარი ხელოვანი ადამიანების პრობლემებზე გადაწყვიტა და ფილმი იმ დაკარგულ თაობას მიუძღვნა, რომელიც საკუთარი დაუფასებელი ნიჭის გადარჩენას ცდილობს. რაზეა ფილმი, რა ვიცი, ყველაფერზეა. ყველაფერზეა, რაზეც შეიძლება, რაზეც დამოკიდებულები ვართ. რითიც ცხოვრობთ, რაც გვაწუხებს, რაც მткиვა, რაც რა ვიცი, და საერთოდ ხელოვან ხალხზე. ისევე როგორც მის ყველა ფილმში, ზუსტად არც ერთმა მსახიობმა არ იცის, როგორი პერსონაჟი შექმნა. ნანა ჯორჯაძის მთელი ფილმი იმპროვიზაციაზეა აგებული. ნანას ესეთი მეთოდი აქვს, არ გვაკითხებ სცენარს. აი ესე გზადაგზა ნელ-ნელა ხვდებოდი, რომ აი ახლა ალბათ ეს მოხდება. აი ანუ წინა დღეს, კარგ შემთხვევაში წინა დღეს გვიგზავნიდნენ იმ კონკრეტულ სცენას, რაც უნდა გადაგვეღო მეორე დღეს, ან იქვე გვეუბნებოდა და სრული იმპროვიზაცია, რაც ძალიან საინტერესოა. ხვდები ამას რატო აკეთებს სავარაუდოდ, იმიტომ რომ მას უნდა მაქსიმალურად ორგანული და მაქსიმალურად იმ მომენტში არსებობდე და იყო ცოცხალი. იმ კონკრეტულ წუთებში და ესეც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია მსახიობისთვის. ბევრ ცნობილ მსახიობთან ერთად ფილმში ცნობილ მუსიკოსებსაც შეხვდებით. ხელოვნება კინოში თავად მსახიობებისთვისაც ახალი გამოწვევა იყო და გადაღებების პერიოდის გახსენება ყველა მათგანისთვის მხოლოდ დადებით ემოციას იწვევს. ეს იყო საოცარი სიამოვნება მართლა, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი ჯაჭვი იყო გუნდით, თუ მსახიობების ყველა ვინც აი არ ჩანს როგორც არის ხოლმე, ხო? ერთმანეთზე ვიყავით ყველანი რა, აი არ ვიცი, საოცრება ხდებოდა, მართლა ჯადოსნობა იყო, აი ჯადოქრობა, ყველაფერი ერთად იყო. პეპლების იძულებითი მიგრაცია ნანა ჯორჯაძის ახალი ფილმია, რომლის გადაღებაც ეროვნული კინოცენტრის დაფინანსებით სექტემბერში დაიწყო. ფილმში მოვლენები წელიწადის 4 სეზონზე ვითარდება, ახალი წლიდან ახალ წლამდე პერიოდში. ფილმის დიდი ნაწილი უკვე გადაიღო, თუმცა სრულმეტრაჟიანი სურათის დასასრულებლად ჯერ კიდევ ბევრია დარჩენილი. პრობლემა ცხადია ფინანსებია. პოსტპროდაქშენის საკითხებში გერმანულ კომპანიასთან თანამშრომლობს. ფილმის დასრულებას კი კიდევ სჭირდება სპონსორი. ყოველთვის შოულობდი საზღვარგარეთ და ჩამომქონდა და აქ ხარჯავდი და ეხლა მოხდა ესე, რომ აი საქართველოსაც ჩემთვის გაიღო თანხა და მაგრამ სამწუხაროდ იცით ისე მცირედ ფინანსდება საერთოდ კულტურა და კინო განსაკუთრებით, რომ მე მგონი არც ერთ ფილმს არ ყოფნის ხოლმე და ყოველთვის მერე საშოვნელია ფილმის დასამთავრებლად თანხები. მოვლენების საუკეთესო სცენარით განვითარების შემთხვევაში ნანა ჯორჯაძის ახალი კინოსურათი ეკრანზე 2021 წელს უნდა გამოვიდეს.